Didi საეკლესიო მამა, წმინდა ბასილი დიდი, დაიბადა 320 წელს კაბადოკია კესარიაში. Ის იყო გამოჩენილი გვარის შვილი, მის ოჯახში აღიზარდა 10 დედმამიშვილი, 5 ვაჟი, 5 ქალი და შემდგომში აქედან რამოდენიმე წმინდანი შეემატა დედა ეკლესიას. წმინდა ბასილი დიდის მოღვაწეობა თავისი წიგნიერებით იყო ყოველი ერეტიკული სწავლების დამმარცხებელი. Მის ეპოქაში და მის მოღვაწეობის პერიოდში არიანეული სწავლება მძინვარებდა და მოგეხსენებათ წმინდა ბასილი დიდი თავისი ხომილიებით, სწავლებით, თავისი შეგონებით წინაღუდგებოდა აი ამ საშინელ ერეტიკულ სწავლებას, რომელსაც იმპერატორებამდე ჰქონდა ადგილი და იმპერატორები ხშირად ხელს უწყობდნენ. Ერთ-ერთი მისი მოღვაწეობის პერიოდში მელეტი იმპერატორი, რომელიც არიანემი იყო, რა თქმა უნდა მას დაუწყო შევიწროება, დაუწყო განსაკუთრებულად დევნა და ის წმინდა ბასილი დიდის მოღვაწეობას ესე ემუქრებოდა, რომ ჩამოართმევდნენ მას ყოველივე სახსარს და ქონებას, ჩამოართმევდნენ და გადაასახლებდნენ. წმინდა ბასილი დიდმა მიუგო თვალსაჩინო სიტყვა, მიუგო, რომელიც არის ყოველი ეპოქისათვის მნიშვნელოვანი და წმინდა ბასილი დიდი ესე მიუგებს აი ამ წინააღმდეგობას. მე თქვენი იმ მუქარისა არ მეშინია, რადგან ის რაც არ გამაჩნია, ვერაფერს ვერ ჩამომართმევთ. Ის მუქარა რო გადაასახლებდნენ, ის ესე მიუგებს, რომ ყოველი ადგილი უფლის არის და უფლის განდიდებისათვის არის მოწებული, სადაც არ უნდა გადასახლებული ყოფილიყო. ხოლო მისი სიცოცხლის ხელყოფა მისთვის იქნებოდა განსაკუთრებული, ვინაიდან მთელი ცხოვრება ის არისთვისაც ის იღწოდა, თანა ყოფილიყო უფალთან, შეერთებოდა ზეციურ დას, ეს უსწრაფესად დაუდგებოდა. Წმინდა ბასილი დიდი სიტყვაში ის განაგრძობს, რომ მხოლოდ როდესაც ჩვენ ქრისტიანები ვართ განსაკუთრებულნი მორჩილი ყოველი ხელისუფალისა და როდესაც შეეხება საქმე უფალს და მის წინააღმდეგობას, მაშინ ყოველი ვალდებულია უფლის სიტყვა დაიცვას, აღუდგეს და დადგეს იმ მხარით, იმ გზით წავიდეს, რომელთაც უფალი მოუწოდებდა და ასწავლიდა თავის მოციქულებს, რათა ჩვენ სიწმინდის დაცვა ყოველი მოვალეობა, ყოველი ქრისტიანის მოვალეობა. Მამათა შორის ეს არის ერთ-ერთი და უმნიშვნელოვანეს ფიგურა წმინდა იოანე ოქროპირთან, წმინდა გრიგორ ღვთისმეტყველთან ერთად. წმინდა ბასილი დიდი გახდათ კაბადოკიელი მამა, უდიდესი ღვთისმეტყველი, რომელსაც ეკლესიამ ქებადიდებაში ასხა. წმინდა ბასილი დიდი წვლილი მიუძღვის მართლმადიდებლობის განმტკიცებასა და მართლმადიდებლური დოგმატებისა და სწავლების გაღრმავებაში. წმინდა ბასილი დიდის შესახებ, როდესაც ჩვენ საუბრობთ, ჩვენ ქართველი ერთგვარად ვამაყობთ. რადგანაც არსებობს მოსაზრება, რომ წმინდა ბასილი დიდი იყო ქართველი, ანუ ის იყო ტომით კაბადოკიელი. და ისტორიულად ცნობილია, რომ კაბადოკიაში მრავლად ცხოვრობდა ქართველები. Და მისი ცხოვრებიდან ჩანს, რომ საბერძნეთში
მას იხსენიებენ როგორც უცხოელს. Და გამომდინარე იქიდან, რომ უამრავი ქართველი ცხოვრობდა კაპადოკიაში, ფიქრობენ, ვარაუდობენ, რომ წმინდა ბასილი დიდი იყო ტომით ქართველი. ქართველი ერის ბასილი დიდისადმი სიყვარული იქედანაც ჩანს, რომ საქართველოში მის სახელზე საახალწლო დღეებში ამზადებენ ჩიჩილაკებს, რაც გაიგივებულია ბასილი დიდის წვერებთან. ის დიდ წვერებს ატარებდა და ამგავნებენ ჩიჩილაკს ბასილი დიდის წვერებს. Ის იყო წარჩინებული ოჯახის გვარის შვილი, მის ოჯახში რავალი შვილი იზრდებოდა და აქედან წმინდანები შეემატა, როგორც ვახსენეთ, დედა ეკლესიას. წმინდა ბასილი დიდის დაწყებითი სწავლა მან მამის შემწეობით კესარია კაპადოკიაში მიიღო, შემდგომ აგრძელებს კონსტანტინოპოლში და ამის შემდგომად ის გადადის ათენში. იქ დაუმეგობრდება წმინდა გრიგორი ღვთისმეტყველს და რომელიც თანაც მეგობრობა მთელი ცხოვრება გაგრძელდება. ამის შემდგომ ის ბრუნდება თავის ქვეყანაში და თავის ქალაქში აგრძელებს მოღვაწეობას უკვე ადვოკატად და რიტორიკის მასწავლებლად. მამის გარდაცვალების შემდგომ დედა და და განერიდებიან ამ სოფელს და ერთ-ერთი მდინარის პირას თავის მამულში დაიწყებენ ასკეტურ ცხოვრებას, კაცრ ცხოვრებას, ანუ განდეგილა დაიწყებენ თავის მოღვაწეობას. ხოლო ცოტა ხნის მოგვიანებით წმინდა ბასილი დიდი მდინარის მეორე ნაპირას, როგორც გადმოცემს მისი ცხოვრება, დაფუძდება და დაიწყებს იქ მამათა საცხოვრიში ცხოვრებას და აღაყვავებს იმ ადგილს. ამ ადგილს შემოუერთდება წმინდა გრიგორი ღვთისმეტყველის, რომლებთანაც მეგობრობა დაწყებული იყო უკვე ათენიდან. ის როიტყვე ხმალახომ მოღებული იბრძოდა მართლმადიდებლობის განსამტკიცებლად. ეს იყო ურთულესი პერიოდი, მეოთხე საუკუნე, იყო ურთულესი პერიოდი მსოფლიო ეკლესიის ისტორიაში, რადგანაც ამ პერიოდისათვის ეკლესიაში იმძლავრა არიოზის მწვალებლობამ, რომელსაც ზოგიერთი იმპერატორები მხარს უჭერდნენ. აღმოსავლეთში, აღმოსავლეთ საქრისტიანოში, შეიძლება ითქვას, რომ ერთადერთი ბასილი დიდი გახლდათ, რომელიც იცავდა მართლმადიდებლურ დოგმატებს, მართლმადიდებლურ სწავლებას და ეწინააღმდეგებოდა არიოზის სრულ სწავლებას, რის გამოც მას დიდი ბრძოლა უხდებოდა, როგორც მწვალებელ ეპისკოპოსების წინააღმდეგ, ასევე იმპერატორთა წინააღმდეგ და ძალიან ახალგაზრდა ასაკში, 49 წლის ასაკში გარდაიცვალა. ნუ ამ ბრძოლამ შეიძლება ითქვას, რომ შეიწირა წმინდა ბასილი დიდი. ახსენდება ბასილი დიდის ცხოვრებიდან ერთი ეპიზოდი, როდესაც ის ერთ-ერთი ოლქის, კესარია კაპადოკიის ოლქის ხელმძღვანელმა დაიბარა თავისთან და აუბიძალა მას ქადაგება და დაემუქრა. უთხრა მას, რომ თუ შენ არ შეწყვეტ ქადაგებას და არ დაანებებ ამას თავს, მე შენ ჩამოგართმევ ქონებას, ყველაფერს, რაც გაგებია. მეტიც, გადაგასახლებ და ამაზე უარესიც მოგივაო, შენო სიკვდილით დაგსჯიტო.
Tamaze Basili Didma, ძალიან მშვიდად უპასუხა და უთხრა, რომ ღვთისმეტყვის ქადაგება ეს ჩვენი მოვალეობა. Და თუ ამის გულისთვის მე თქვენ ჩამომართვით ქონებას, გული არაფერს დამწყდებაო, რადგანაც ამანოფურის გარდა, რომელიც ახლა მაცივარ და რამდენიმე წიგნის მეტი არაფერი მაგოდიაო. Და წასართველი შესაბამისად არაფერი მაქვს. Მეორე, ისეთ ადგილასაც უნდა გადამასახლოთ, სადაც ღმერთი არ იქნებაო. ღმერთი ხო ყველგან არის და ყველგან ყოფიაო. Და მესამეო, თუ მოგლავთ ქრისტესთვის სიკვდილს რა ჯობია, პირველი დარტყმის მეც ვერაფერს ვეღარ ვიგრძნობო, ხედავთ როგორი გამხდარი და როგორი სუსტი ვარო. Da, ქრისტესთვის სიკვდილი მე ბედნიერებ, ყველა წმინდანს ბედნიერებად მიაჩნდაო. Da, ამ პასუხით გაოცებულმა ხელისუფალმა ვერ დამალა თავისი გაოცება, გაკვირვება და უპასუხა, უთხრა ბასილიდიდს, რომ მე ასეთი სიტყვები არავისგან მსმენიაო. Და ბასილიდიდი პასუხობს მას და იუბნება, რომ ალბათ შენ მართლმადიდებელ მღვდელთა ვართან ჯერ არ გისაუბრიო და აი ამ დიალოგმა განაპირობა ის, რომ დაახლოებით 10 წლით ქრისტიანთა დევნა ამ ოლქში შეწყდა. Თუმცა შემდგომში კვლავ გადახდა ცრუ ენებიდან გამომდინარე და ცილი სამებებიდან გამომდინარე კვლავ დაიწყო ქრისტიანთა დევნა. წმინდა ბასილიდის მიუძღვის ძალიან დიდი შრომები. Მას აქვს განმარტება ისაიას წიგნის რამდენიმე თავისა. ისაუბრობს სამყაროს შექმნაზე პირველი 6 დღის შესახებ. ასევე ბასილიდის აქვს ნაშრომი სულიწმიდის შესახებ. ამ ნაშრომში კითხულს უმტკიცებს, რომ სულიწმიდა საერთოდ ჭეშმარიტი ღმერთია. Ასული დიდი არის мама, რომელმაც მრავალი შეგონება სწავლება განსაკუთრებულ სამართლის დისციპლინაში მოქცა მან, დაგვიტოვა მისი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი ასევე ლიტურგიკის ტიპიკონი, წმინდა ბასილი დიდის ლიტურგია ცოდომბილი, რომელსაც დღესაც აღვასრულებთ, ეს წელიწადში 10 გზის აღესრულება და რომელსაც ქრისტიანები ესრებიან, ღებულობენ ზიარებას და შემდგომ ამისა წმინდა ბასილი დიდის სამადლობელად აღნიშნავენ აი ამ წირვას. Მინდა ასევე აღნიშნო 6 დღეთათვის აღწერილი მისი სწავლება და კვლავ მრავალი, რომელსაც ის გადმოგცემს. განსაკუთრებულად ყურად აღებია ასევე სწავლება ახალგაზრდებისადმი, თუ როგორ შეიძლება წარმართული ლიტერატურიდან ახალგაზრდებმა მიიღოს სულისათვის სარკო. Და მრავალი ესეთი სწავლება, რომელსაც წმინდა ბასილი დიდით გრძელებები დღეს ჩვენ გვაქვს ხელთ. წმინდა ბასილი დიდი 362 წელს აკურთხეს დიაკვნად, 364 წელს იქნა ხელდასმული მღვდლად. ევსები კესარიელის მიერ და როდესაც მიიცვალა წმინდა ევსები კესარიელი, მის ადგილს დაიკავებს წმინდა ბასილი დიდი და მისი მოღვაწეობა არის ბრძოლა ასევე და წინააღმდეგობა იმ განსაკუთრებულ ძინვარიერისისა, არიანული ერესისა, რომელსაც ავრცელებდნენ მისი მიმდევრები. მასთან ერთად ასევე ამაღლებულია წმინდა გრიგოლი ღვთისმეტყველის პიროვნება, წმინდა იოანე ოქროპირის პიროვნება. აი სამი დიდი პიროვნება, რომლის შესახებაც ძველ მართლმადიდებელ სამყაროში კამათიც კი წარმოიშვა. Რომელია მათ შორის უპირატესი, ბასილი დიდი, გრიგოლი ღვთისმეტყველი თუ იოანე ოქროპირი? ბასილი დიდის მიმდევრები ამბობდნენ, რომ წმინდა ბასილი დიდიო ყველაზე დიდი პიროვნებაა. იოანე ოქროპირის სულიერ შვილები და მისი თაყვანისმცემლები იოანე ოქროპირზე საუბრობდნენ. წმინდა გრიგოლი ღვთისმეტყველის მიმდევრები კიდე წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველზე. და ანტიოქიის პატრიარქს ხილვა ჰქონდა ასეთი. გამოიცხადა წმინდა გრიგოლი ღვთისმეტყველი, წმინდა ბასილი დიდი და წმინდა იოანე ოქროპირი. Da, გამოცხადებაში ეუბნებიან პატრიარქს, რომ ნუ კამათობთ,
da am camatit numiiat mrels cahle chamde da sami ve madgani uxtise na she tanasorde tanapario da martlats tumit tebirvals izi imeba pasede didis grigor uxtismetqvelis da ivan ukrupelis xseniba ertet shegvetzius tsvina pasede didis lutsva misi madli misi meuxeba Tot ce mi-a pasat de dislocuit, cum ești magam, tlia nu se gata, tlia nu se gata, tlia nu se Mm-hmm.